მასშტაბებლის ეროვნული ჯილდოს კამპანიის ფარგლებში ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტში მასშტაბებლებთან საინფორმაციო შეხვედრა გამართა. კოალიციის განათლება ყველასათვის საქართველოს გამგეობის თავმჯდომარემ და ცენტრის დირექტორმა პედაგოგებს კამპანიის მიზანი კონკურსში მონაწილეობის წესები და სხვა დეტალები გააცნეს. საუკეთესო პროფესიული უნარებისა და გამოცდილების მქონე პედაგოგი 5 ოქტომბერს მასშტაბებლის მსოფლიო დღეს დასახელდება. გარდა ამისა მას ფულადი პრიზის სახით კამპანიის გენერალური სპონსორისგან ინა გუდავაძე პატარკაციშვილისგან 10000 ლარი გადაეცა. ჩვენი ამოცანა არის გავაცნოთ პედაგოგებს ეროვნული ჯილდოს მოთხოვნები, აპლიკაციის პირობები და მოუწოდოთ მათ რომ მიაქტიურონ კონკურსში მონაწილეობისათვის, რათა საბოლოოდ ჩვენ მაქსიმალურად მოვიცვათ მთელი საქართველოს პედაგოგები და მოგვეცეს საშუალება გამოვავლინოთ ყველა ფესეული კანდიდატი. აპლიკაცია ირჩევა ელექტრონული ფორმით, არის ძალიან მარტივი აპლიკაცია და რამოდენიმე კომპონენტი ისგან შედგება. პირველი ნაწილი არის საერთო ინფორმაცია, რომელიც უნდა მიუთითონ პედაგოგებმა, საკონტაქტო ინფორმაცია და ასე შემდეგ, ხოლო მეორე ნაწილში უნდა დაასაბუთონ თუ რატომ შემოაქვს პრიზზე თავიანთი კანდიდატურა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, სიტისის სასახელო შეიძლება ითქვას და ყველა იმ ადამიანის, ვინც ჩართულია და ბევრ ამის აკეთებს ამ პროექტისთვის, ეს იქნება კიდევ ძალიან მაგარი მოტივატორი, რომ აკეთონ ძალიან მნიშვნელოვანი საქმე, რასაც განათლება ქვია.